საღამოში დებისა. თქვენ უყურებთ TV პირველს და მე ეკა ჭხეიძე პირველი სტუდიიდან მოგესალმებით. ბევრი წლის წინ ქართულ სცენაზე გამოჩნდა უცნაური გოგონა. გრძელი და ლამაზი კოჭებამდე თმით. გამაოგნებელი ხმით და სიმღერის გამორჩეული მანერით. გოგონამ ძალიან მალე დაიპყრო ქართული სცენა. კი მუსიკალურმა სამყარომ და მაყურებელმა ერთხმად და ძალიან მალე აღიარა. და მას შემდეგ მისი ყოველი გამოჩენა ქართულ და მოგვიანებით სხვა ქვეყნების სცენებზეც ნამდვილი დღესასწაული გახდა. დღეს ჩემი სტუმარია წარმატებული ქალი მომღერალი, ვარსკვლავი არაჩვეულებრივი ადამიანი და კარგი დედა, სამაგალითო სამოქალაქო პოზიციით ნინო ქათამაძე. მოგესალმები ნინო და ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩემი სტუმარი და დამითმეთ რო. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პატევია ჩემთვის თქვენთან სტუმრი. დიდი მადლობა. როგორ ხარ? წყლისმა დავიწყე ბოლო პერიოდში. ჩემი თავი ძალა წყალი. ძალიან სასარგებლო და კარგი ყო. განსაკუთრებით წყალი მთის. მიყვარს და თავი ენერგია. კარგია. ნამდვილად გეთანხმები. ჩემთვისაც ესეა. მოდი ასეთი შეკითხვით დავიწყოთ. ნინო, ბოლო წლებია მაყურებელი იმ დოზით ვერ ხედავს, რა დოზითაც უყვარ ხარ. რატომ არ ჩანხარ სცენაზე? სიყვარული რაღაც ესეთი მაგიური გრძნობა. თუ არ ეხები ვერ იჯერებ რომ იქ სიყვარულია, ხო? განსაკუთრებით არც ისა და თავის მაყურებელს თუ მსვენელს შორის. თუ აქტიურად ხშირად არ გაქვს მასთან ურთიერთობა, ასე გონია რომ ეს რაღაცა მთავარი, ხო. და 2018-17 წლიდან, 18 წლიდან უკვე საქართველოს სცენაზე, ჩვენი ქვეყნის სცენაზე უკვე გაგვირთულა. მიზეზი არის, ასე ვთქვათ, ვერ შევთანხმდით ჩვენი გამოხატვის ფორმებზე. რატომღაც სულ ესეთი დიდი დოზით არის ლაპარაკი ისედაც რომ შეეშვი პოლიტიკას ამ დროს მთელი ქართული ოცნების ძირითადი რა ვიცი შემოადგენლები არიან სპორტსმენები, ყოფილი მუსიკოსები და ძალიან რთულია ასეთ დროს შენ არ კონდეს პროტესტის განცდა, იმიტომ რომ იცი რას ნიშნავს საერთოდ ხელოვნება და რაზე საუბრობს ის სცენიდან და რაზე უნდა აკეთებდეს აქცენტს და რაში ნარსით უნდა იყოს სავს, ეს აბსოლუტურად გამორიცხავს ასე ვთქვათ თანხვედრაში ყოფნას ნებისმიერ პოლიტიკურ ორგანიზაციასთან, გინდა მოგწონდეს და არ მოგწონდეს, იმიტომ რომ როდესაც სანაგვეურნესთან ხედავ ოხუცებულს ან ბავშვებს მშიერს, რაცა უნდა შენი ბიძაშვილი რომელი ამ კარგად თავრობაში იყვნენ ან რომელიღაც სამინისტროში ეს გამორიცხავს მასთან ასე ვთქვათ კოლაბორაციას თავიდან ბოლომდე და რაც მთავარია კიდევ რომ ყოველთვის ესეთი დიდხას უსმენ რომ ფიქრობ რომ თვითონ კულტურული პოლიტიკაც არასწორია, იმიტომ რომ ძალიან დიდი თანხა გადამხდელების თანხა იხარჯება, ასე ვთქვათ, ისეთ არტისტებზე, რომლებსაც თანასწორი პირობების შემთხვევაში შეიძლება დარბაზებში მსმენელიც კი არ ყავდეს. ამიტომ ეს ფსევდო მხარდამჭერები იმისთვის, რომ შემდეგ ისინი გამოიყენონ პოლიტიკური აქტივობის და არჩევნების დროს, ჩემთვის დიდ პროტესტს იწვევს და მე ვფიქრობ, რომ გადამხდელების თანხა, რომელიც უნდა მოხმარდეს სოციალურ საკითხებში, არტისტებს არ უნდა უხდიდნენ დარბაზის არენდაში. ეს ერთი და ვფიქრობ, რომ პირიქით კულტურული კულტურის პოლიტიკა უნდა იყოს ის, რომ დაეხმარო გადასახადები დაუწიო რაღაცა ისეთი სქემა შეუქმნა, რომ არტისტი დამოუკიდებლად თეატრი იქნება თუ იმხელა გადასახადებია, რომ აი წარმოუდგენელია, რომ შენ დამოუკიდებლად რამე გააკეთო და შესაბამისად უნდა განცხადება დაწერო, რომ დაგიფინანსოს კულტურის სამინისტრომ და შემდეგ ის თუში მას შენ თუ თანხედრაში არ ახავთ იდეების რომ ანუ მონა თუ არ ახარ უკაცრავად ამ სიტყვისთვის. მაშინ ბუნებრივი არც დარბაზთან წლობა, მე დარბაზთან წლობა არა მაქვს მაგალითად. და შესაბამისად ძალიან ძნელია ამ კონცერტების გარეშე. ანუ შენ რომ გინდოდეს ახლა, შენობით ხო შეიძლება? რა თქვა. შენ რომ გინდოდეს ახლა თქვა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში კონცერტის გამართვა.
Շենի քոյխնիդան սայրտաշորսու պրովլեմ։ Շենի քոյխնիս մաղ ուրեբել զէ ամոցում է պանում արդիվատրով։ Աջերև, ամոցում է, գադամոցում է բակ իդե ուպրով իսհետի, այի աջերև, իմ տարով իսկ գիդաստորեպս խելիտ աշիգեսմիս, անարգեսմիս, մուշավով սխադասխով անգունտան, անորկեստրտան, այս էրթոբրիով բաշու ձալիան դիդի անբաղիա։ Անու ռոմոգ ինդես վեր մոախերխեպ եղլա պիլարբունիշությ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  Համաս մեորեմ խարիցա, կրան ամդենը դիդից ինաղտեքովա, ինդենը ինդենը կարի ունդայի խորում, կեր գավուծ ու առամի դարգաչերդի դա, չորդիս կաղգեմարի է։ Մետումք իտխով ձալիան ու խերխուլի է, նինո կատամազեք աղդեստ Մոմիխայի ուգրայինիս կոնցերտեմիս շեսախին։ Բոլու կոնցերտի կոնդա որ ոկտոմբերս եսի խողոդեսի սոպերիս թիատրի, դա ոտխ ոկտոմբերս դեպովետրուսի ոպերիս թիատրի։ Այս կոնցերտը վիրացեղլով կոնդա, դագեք միլի իղո որիատը սոցտավորից գլիս մայիշ, ռոմելից թիտքումիս կաղիտուլի իղո դարբազի, դա թիտքումիս արձերտ մամսվենել մա արտահաբրունաբիլ, դա իմի տամ ապետքեպեպիս խմաս գաշի, չէ ունգին դատարով տագուկ այս կոնցերտի, իշագուստրուլ է մինամատուս դա, այլ բաղացա առաջով է բրում համազես տարվաշի, ոտեսաշի տալիան միշնովանի կոնցերտը բիշետ կատ։ Եթի խալակիտան կադավ Մագրամ հաղաց է սիգիժի է, իսի խարուլիցրածի կողթեպա, իստիտխոյապի, իս եմոցիև պրասը չվան գոյունեպի են, որ են թուգրը գորի միշնոլովանի է մատույս ամդրոս կոնցերտի, որ միշնոլովանի է սխակվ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 
აი ახლა არის სავსე ყველა ემოციით და ხარ განსაკუთრებულად გულწრფელი და განსაკუთრებულად გინდა რომ ყველას მოიცავდეს შენი ხმა და სიმღერა და შენი და ნინო ძალიან შთამბეჭდავი იყო ჩემთვის პირადად ნიკოლოზ რაჭველის და შენი კონცერტი კიევის ერთ-ერთ მეტროში აი საომარ მდგომარეობაში ხშირად ჩადიხარ ხო მოხვედრილ ხარ ისეთ ვითარებაში როცა ვთქვათ შეკშინებია ფიზიკურად რაღაცა ამას არ აქვს ყურადღებას გულწრფელად გეტყვი იმიტომ რომ ნუ როცა არის როდესაც არის ისეთი მაგალითად იბომბება პირდაპირ ამრხევებს გრძნობ და ძნელია რთულია როდესაც სასტუმროში ცხოვრობ და პარკინგზე უნდა ჩახვიდე ყოველი ასე ვთქვათ განგაშის დროს და იქ რაღაცაც იქ ვარ თხოვმე რთულია ნამდვილად რთულია ჩვენ და ნიკოლოზი უკვე ამ ჩასვლაზე მე-15-ით ვიყავით 2022 წლიდან აი რა და ძალიან ადამიანურია რა ემოციაც მე მაქვს ასე მგონია და ყველა ჩვენ
პირველი განსაკუთრებით პირველი დღიდან, როდესაც დაიწყო ასე ვთქვათ ჰუმანიტარული ტვირთების შეგროვება, როდესაც მე ამ აქტიურად ვიყავი ჩამული ამ პროცესში, იქ რაც ჩვენ ხალხმა გააკეთა პირველმა გააკეთა ესეთი სატელევიზიო მარათონი, როდესაც ძალიან დიდი დახმარება გაუწია კომპანიებმა, მაგრამ ადამიანები რეკავდნენ, ვაშლი მაქვს და სად როგორ მოგიტანოთ, ან არ ვიცი, სულ პატარა რაღაცა თავის საკვებს ესე გაყოფდნენ ბებიები და ისე მოქონდათ, ან არ ვიცი, ესეთი განსაკუთრებული მხარდაჭერა, ასე ვთქვით, ეს ქართული სული აქ ჩანს და ანათებს. ნინო, რა არის ნიჭი? საჩუქარი თუ პასუხისგებლობა? ნიჭი არის ადამიანი, ალბათ. ნიჭი არის ალბათ ერთობლიობაში ბევრი რაღაც თვისებები, რომელთაც უნდა შენი რაღაც კონკრეტული ხაზი, რომელიც გამოჩნდეს განსაკუთრებულად, იმიტომ რომ რასაც არ უნდა აკეთებდე, მას ადამიანური ბევრი თვისება ჭირდება, რასაც ბევრი რამის ხარზე მიიღწევა. უკომპრომისობის ხარზე ძალიან რთულია ამას ელაპარაკი, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება რაღაცას სწავლობ და გონია, რომ რაღაცა იცი და ამ დროს ისეთი გამოცდა გაქჩასაბარებელი ცხოვრებისეული, რომ ხვდები, რომ აქამდე არაფერი არ გწოდნია. ამიტომ ძალიან ძნელია. ნიჭი არის ადამიანი. ადამიანი არის ნიჭი. ერთმანეთის დანახვაც ნიჭია. აღიარება ნიჭია. ამის განვითარება, ხო, იქ გაიხარო შენი მეგობრის ზეიმით, ეს ძალიან დიდია და თავი ნიჭიც საზომიც ეგ არის, რამდენსაც ხედავ შენს მეგობარში იმხელახარ, ამიტომ ეს დიდი გამოცდა. შენს ბავშვობაზე რომ მომიყვე ცოტა რამ. ვიცი რომ ზღვისპირეთიდან ხარ და როგორ იყო შენი ბავშვობა, ოჯახი, დედა, мама? ისეთი სავსე ბავშვობა მქონდა, რა თვალსაზრისით, რომ სოფელია მთა და ის არ არის, რა ქვია, დახტი ხარ ხან ზღვაზე, ხან მდინარეზე, ხან თევზებთან თამაშობ, ხან რა, იმიტომ რომ გადაღებაზე ვიყავი არაჩვეულებრივ გოგისთან ერთად და ვეუბნებოდი, რომ რასაც დაინახა, რასაც თვალი წვდები ყველგან, ნუ კავკასიის მთების გარდა თითქმის ყველგან ვარ ნამყოფი, აი ზღვიდან დაწყებული უკან მთებზე. ამიტომ ბავშვობა მქონდა რაღაცა, აი ამ ზღაპრული ბუნებასთან ურთიერთობის თვალსაზრისით. იყო მუსიკალური სკოლა, სადაც მართლაც მთელი 7 წლის მანძილზე კვირაში 3ჯერ დავდიოდი ფეხით, სახლში ბრუნდებოდი 5-6 კილომეტრს ყოველდღე და მე ერთხელაც აღმოვაჩინე, იმიტომ რომ ამ რაღაცას რო გადალახავ, საერთოდ აღარ გონია, რომ რთული იყო. მაგრამ შემდეგ აღმოაჩინე, რომ ახლა მუსიკისთვის რა მაგაკეთებული, მინიმუმ 1-500 კილომეტრი ვარ ფეხით გავლილი. ბავშვობა, ბიზაჩემი, მუსიკა, ეს ცალცალკეთ, რომ და ვარ ვიცი, ბუნება. წყალი, წყაროს წყალი, სურნელების შემოდგომა, გაზაფხული ციცინათელები, აი ყველაფერი, რაც შეიძლება შიგნიდან დაინახო, აი რაღაცა ხატო შენ სულში, ყველაფერი ჩემს ბავშვობაში ხდება. ამან მოახდინა გავლენა ალბათ შენს მუსიკალურ ზე? იცი რა არის, გავლენა არა, უფრო მეტი ცითა, ალბათ ესეც გავლენა. ცითა სილაღე და ის, რომ ბუნება ხო შენი ანარეკლია, სადაც შენი იზრდები და მე მაგალითად არ მენატრება რაღაცა ესეთი ყოფითი ამბები, მენატრება ციცინათელები, აი ძალიან მენატრება ჩემ სახლთან, რომ აი წყლის ბასეინი იყო, სადაც წყალი გროვდებოდა და იქიდან მიეწოდებოდა მე მაცხოვრებლებს და ის, როდესაც იცლებოდა, ჩვენ ვიპარებოდით ბავშვებში და იქ ორი ექო მენატრება შეგდით, რაც არის ან წყალო წმინდავდნენ ამ ბასეინს, იქ ჩანჩქერი ვითხმა გამოდიოდა და დღემდე, ხო, აი ესეთი რაღაცეები, რაც სულ, ასე ვთქვათ, ჩემი სულის ნიავია. გადასარევია. საზოგადოებამ 90-იან წლებში გაგიცნო აშლილი ქერათმებით და იშვიათი თავისუფლებით სცენაზე. იმის მერე რა შეიცვალა? იმის მერე კილოგრამები მომივიდა. მე
Քալիս ռոլի საერთოდ ჩვენ საზოგადოებაში, იმიტომ რომ 90-იან წლებში არათუ ესეთი თამამად უნდა შეიძლება და სიმღერა, იმიტომ რომ განათლება კლასიკური განათლების შემდეგ ამ ასე ვთქვათ, რომელიც სადაც ამ არაჩვეულებრივი პედაგოგი მყავდა, ეს იყო მურმან მახარაძე, რომელმაც საოცრად არა მარტო შემაყარა კლასიკური მუსიკა და ზოგადად ხმა დამანახა მისი შესაძლებლობები და თუ როგორ უნდა მე შევხებოდი მას და როგორ უნდა მემართა ეს განსაკუთრებულია. სოსო ბარდანაშვილი, რომელიც ჩემი მუსიკალური სასწავლებლის დირექტორი იყო. ანუ მათთან ესეთი შეხება, რაღაც მგრძნობიარე და ძალიან ამაღლებული და შემდეგ ეს სტერეოტიპი რომ უნდა დაგერღვია, იმიტომ რომ ამას ვერ გაიაზრებდი თუ შენ ბუნება არ აქვს, ხო? ამიტომ ყველაზე დიდი რესურსი რაც ეს იყო წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ბიჭებთან მეგობრობა არ შეიძლება, ასე სიმღერა არ შეიძლება, მე კიდე ხიპებთან მეგობრობდი, როკერებთან. არ იყო მიღებული? ხო, არ იყო მიღებული, იმიტომ რომ ვერ გათხოვდა. ან ნუ სასწავლებელში ყველგან იყო რაღაცა ესეთი სტერეოტიპული სტიგმები, რასაც რისი დარღვევა კი არა, გარღვევა გჭირდებოდა, ეს საჭესთან ვიჯექი, ან ბევრი ბიჭები გვერდით, იმიტომ რომ მუსიკოსები ძირითადად ბიჭები იყვნენ, სხვა არაფერი და ოჯახი როგორ ხდებოდა ამას? ძალიან კარგი, მაგარი ოჯახი მყავს მე, ძალიან მაგრად. თუმცა წინააღმდეგობებიც იყო, არა ის რომ ჩემთან, ჩემ ქცევასთან ან ჩემ ძდობასთან, ის რომ საზოგადოება რას ამბობდა ამის ირგვლივ. მეზობელი ბიძაშვილი და მაშინ თან ყველაზე რთული რაც იყო, რომ სილამაზის აღქმა იყო მიუღებელი. ვერ ილაპარაკებდი, სიყვარული არ არსებობდა. არსებობდა მოლაპარაკება. ნახევრად ათეისტური, მუსულმანური, ცოტა ქრისტიანული, ოღონდ შეფარებული ქრისტიანული ბერძნების გამო, რადგან ჩვენ სოფელში ცხოვრობდა. ეს ძალიან ესეთი იყო, აი, როდესაც ბევრი რაღაცა გაქვს, შეგიძლია ზუსტად ის გამოძერწო, რაც შენ მოგწონს. მაგრამ მე ამას ამ ბუნებასთან შენ დამალულად უნდა იცხოვრო და მუსიკას ვერ დამალავ, ვერც მის გამოხატვის ფორმას ვერ დამალავ. ამიტომ მუსიკა იყო საშუალება, რომ გამართლებულიყო, გამართლებულიყო ჩემი, ასე ვთქვათ, არასტანდარტული მოქმედება და ფორმა მუსიკის თვითონ რა. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ მინდა დავიჩემო მე ვიცოდი, რასაც ვაკეთებდი. უბრალოდ რასაც ვაკეთებდი ის ვიყავ. არსებობს ადამიანები, ვისაც განსაკუთრებულად უმადლი საკუთარ წარმატებას? საკუთარ წარმატებას განსაკუთრებულად უმადრი კი უმადლი ირაკლი ნადარეიშვილს, რომელიც ჩემი პირველი ალბომების პროდიუსერი იყო. განსაკუთრებულად უმადლი, იმიტომ რომ ურთულეს დროს, ურთულეს ფინანსურ დროს მან ბევრი რამე გააკეთა, ბევრი რამე ზეუარი თქვა, ბევრი რამის ასე ვთქვათ, დაკარგვაც კი მოწია იმისთვის, რომ ჩვენი ალბომები შემდგარი იყო. უმადლი ჩემ მშობლებს, უმადლი ყველა თითოეულ ადამიანს, იმიტომ რომ იმიტომ კი არა, რომ იმიტომ, რადგან ძალიან ყველას როლს დავნიშნავს როლს და დღეს ჩემთვის ვინც საყვებს მიწილადებდა მანქანაში უფასოდ, მაჯენდა ლალი გვასალია, რომელსაც მთელი ჩემი სამეგობრო და მუსიკოსები თვეობით ცხოვრობდით, მასთან აბსოლუტურად უსასყიდლოდ გვაჭვებდა, გვასმოდა ჩემი პედაგოგი და ყველა ადამიანი, ვინც და განსაკუთრებით ჩემი მსმენელი, რომელიც მართლა განსაკუთრებულია და ბევრი შემოსავალი შეიძლება არ ქონდეთ, მაგრამ ისინი ყოველთვის მზად არიან, რომ მოვიდნენ ჩვენს კონცერტზე და გვითხრან დღეს ისი ხვალ რისი უფლება გვაქვს. როცა პირველად ადექი სცენაზე, სიმღერა რომელიც ცნობილი გახდა იყო „იები“, „ტურფა“, მაშინ წარმოიდგენდი რომ ნინო ქათამაძე გახდებოდ? ქვეყანაში კი არა, ქვეყნის გარეთაც.
Արույց, առ վարպիքրով դի։ Արձքոնի ամիս ամբի։ Ախըց արպիքրով։ Թումցով չույն վարդ մուսիկոսովիր ումոսած կոնդա լինգոն ծենտրիս ռոս խողջի կոնցերտի։ Անդարբաշի վերխթեմի են ադամիանը վերացարնդով պինասորի շեսցրելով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 
დაკარგული ხარ საკუთარ თავში და თუ არ ხარ მზად რაღაც ისტორიების თანაგრძნობით გასა ნაწილებლად, რაც უნდა დარბაზში აღმოჩნდეს, ტყუილია შენი მოღვაწეობა. ამიტომ მე ვღელო ხოლმე, არა იქ სადაც ვიმღერებ, არამედ იმაზე რას ვიმღერებ და ვისთან ერთად ვიმღერებ. ოღონდ მართლა და ეს იმდენად დიდია სხვა ემოციებზე, იმიტომ სულ ნერვიულობ. ჩემი ხუთწლიანი წყვეტა დარბაზთან, ის კი არ არის რომ მე კონცერტები ვქო, ჩვენ გქონდა ძალიან მნიშვნელოვანი კონცერტები. ძალიან მნიშვნელოვანი ტური გქონდა შარშან მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში, ძალიან ძალიან მნიშვნელოვან დარბაზებში, ეს იყო ლოს-ანჯელესი, სან-ფრანცისკო, სიეტლი, კანადაში, უმნიშვნელოვანი დარბაზში გქონდა დიდი ანშლაგი, ჩიკაგოში, ატლანტა-სიტიში ჩვენ კონცერტი გქონდა, სადაც ზუსტად იგივე ატლანტა-სიტიში, ოღონდ ლას-ვეგასში ადელს გქონდა კონცერტი, მაგრამ თუ მე არ მეკნა საშუალება რომ მოხდეთ ჩემს მენელთან ყოველ წელს რაღაცა სიახლემაში და აზრი აქვს მოღვაწეობას, ხო? მაშინ ეს ყველაფერი ყალბია და სამსახურია ჩვეულებრივ. ჩემთვის ვამბობ, რა თქმა უნდა, ჩემთვის. ამიტომ წარმოიდგინეთ, რომ თავიდან არის ყველაფერი დასაც. ნინო, შენს მიმდინარეობას, რომელსაც მე მიმდინარეობას ვეძახი, შენს შემოქმედებას აბსოლუტურად განსხვავებული ხარ ყველასგან. გამოუჩნდა ძალიან ბევრი მიმდევარი. იმპაციალი. კარგია. მაგრამ ადამიანები ვინც გბაძავენ, მაგალითად შენი სტილით ღერიან გააქრეს სიტყვები ტექსტიდან. აი როგორ უყურებ ამას? აი. როგორ გითხათ? მეზარება გაბრაზება. ნინო ქათამაძის გადამღერება? ხო, არ ვიცი, არ ფიქრობ. თუ ოღონ მართლა. ხო. თუ ნინო ქათამაძის თან სტუმრად მისვლით სხვა კარებს გააღებენ მის მუსიკაში და თუ დაიჩემებენ, ეს ჩემი პრობლემა არ არის, მათი პრობლემაა, რომ ისინი არიან ისეთები, როგორც მოიპარეს ეს რბილად რა თქვა. ფიქრობ, ეს ნორმალური პროცესია, უბრალოდ არ უნდა შერჩე სხვის სახლში, არ უნდა დარჩე სტუმრად, შეიძლება რაღაცა ერთი წელი, ორი წელი იცხოვრო, მაგრამ საკუთარი საყრდენი უნდა გქონდეს და ეს უფრო პრობლემაა ვიდრე გასაბრაზებელი თემა, მე ასე მგონია. თუმცა თუ მომმართავენ გზების ჩვენებასაც, ხო, შეიძლება ინსპირაცია იყოს სამომავლოდ. რა თქმა უნდა და იმღერონ. ნუ გაბოროტებიან და იმღერონ. რომელი ქვეყნის მაყურებელია განსაკუთრებით კარგი სიმღერის? ჩვენ ქვეყნის. ქართველები. ჩვენ ერთად ვიზრდებით ერთ ისტორიაში ვართ და ამიტომ ყველაზე ძალიან გრძნობიან და მგრძნობი არიან. თუმცა არასდროს არავის არ ვთქვია, რომ რატო არ მღერი სხვა ენაზე. ვერც კი წარმომიგენია სხვა ენაზე სიმღერა. ერთადერთი სიმღერა, ეს არის უკრაინული ჩერნობრივცი, რომელიც ფანტასტიკური სიმღერა. თუ მინდა გითხრას, რომ ისეთი ცნობილი, ისეთი პოპულარული გახდა, იმიტომ რომ ჩვენ როგორც სლავა ვაკარჩუკმა მითხრა, რომ ძალიან ქართულად ფერია. რომ არა მუსიკოსი, რა პროფესიის იქნებოდი? რომ არა მუსიკოსი, არ ვიქნებოდი სტიუარდესა, ექიმი, თან გრძნობიარე ვარ ამ ნაწილში და არ ვიცი, იქნებოდი დედა, გავაჩენდი ბევრ შვილს, ძალიან ბევრ შვილს. რო თავიდან დაიწყო მუსიკასთან ურთიერთობა, სიამოვნებით ვიქნებოდი დირიჟორი, იმიტომ რომ გიშთები ორკესტრზე და ამ ხასიათებზე. აი მაგალითად სიამოვნებით ვიქნებოდი სამზარეულოში შეფი, იმიტომ რომ გიშთები კეთებაზე, მიყვარს პურის ცხოვრება, მაჩუქეს დიდი საფუარები და უვლი და ვარ ერთ ამბავში. ვეცნობი ჩვენი კულტურას პურის მარცვლების და ბევრი რამე კეთდება საქართველოში. მოკლედ, ბევრი ინტერესები მაქვს, რითაც ვირთობ თავს ამ უსაქმურობის დროს.
ადამიანები თუ გიყვარს ყველაფერში შეგიძლია რომ შენ თავი იპოვოთ. იცი რა მაინტერესებს? ხალხის აზრი ხომ ძალიან მთავარი მსახიობისთვის, მომღერლისთვის, არა? ხალხისთვის ქმნი ყველაფერს ბოლოს და ბოლოს. დე. ხო გაინტერესებს ხალხი? აუცილებლად, ყოველთვის ვითვალისწინებ. მოდი მოვისმინოთ სრულიად უცხო ადამიანების აზრი შენზე. მართლა? რას ფიქრობთ ნინო ქათამაძეზე? ვიცი რა ქართულ სიმღერებს მღერის, ყოველ რაღაც განსხვავებული სტილით და ძალიან მომწონს ესეთი ვერსია მისი შესრულებით. მომღერალია. მომწონს მისი სიმღერები. რო ვთქვა, ხშირად ვუსმენ, არა, მაგრამ მომწონს. ძალიან მომწონს. მსმენელი ვარ მისი. ძალიან უნიჭიერესი ადამიანია, როგორც საქართველოში მეორე არ ყავს კი არა მსოფლიოშიც მეგონი. გიჟდები ნინო ქათამაძეზე. წარმატებებს უსურვებ ყველაფერში. ვიცი რომ ძალიან კარგი მომღერალია და გუსმენ კიდევაც მის შემოქმედებას და ძალიანაც მომწონს. მომღერალია და ძალიან გულშემატკივარი ვარ მისი. პირველ რიგში უყვარს თავისი ქვეყანა ძალიან და მუდმივად არის მზად რო ესე სულ გაშლილი ხელებით ყველა გულში ჩაიკრას და უთხრას ადამიანებს რომ ერთმანეთი გიყვარდეთ და ნინო მუდმივად სიყვარულზე საუბრობს. გადამდები ადამიანია. კარგი მომღერალია. თავისებური სტილი აქვს. სხვებისგან განსხვავებით. ნინო ქათამაძე არის მომღერალი, ძალიან კარგი, ძალიან ნიჭიერი, კრეატიული. ძალიან მომწონს. როგორც არტისტი ძალიან კარგი არტისტი არის და მოაფასებ საქართველოს სკამი. ჩემი შეხედულებით კარგი მომღერალია და გემოვნებაზე არ დაობა. ან მე დადებითად ვაფას. საოცარი ენერგეტიკა მოდის მისგან რა და როდესაც მინდა რაღაც ისეთი მოვიდე და რაღაცა მხნეობა მივიღო, შემიძლია თავის უბრალოდ ჩავთო და ბედნიერად უსმინო და ეგრევე მოდის ყველაფერი რაც საჭიროა რა ენერგიისთვის, ხალისისთვის და პოზიტივისთვის. ჩემთვის ეს არის. ძალიან დიდ პატივს ცენ მინიჭერესი მომღერალია, მომრავლო საქართველოს მისნაირები. ძალიან მომწონს, ძალიან მიჭერი მუსიკოსია და უსმენ ხოლმე. დაუფიქსირები არ ხოლმე სამოქალაქო სწორი პოზიციები და ეს მომწონს. ნიჭიერი მომღერალია და აბსოლუტურად სახეა საქართველოს მაგაზე ოიაზე ასებობს. ყველაზე დასაფასებელი ალბათ ის არის რომ ბოლო პერიოდში, როდესაც რუსული კანონი სა თემები იყო ყველა რუსთაველზე იდგა და არამხოლოდ რუსთაველზე, ის იდგა იმ ხარეს, სადაც ახალგაზრდები იდგნენ, სადაც ჩვენი ევროპული მომავალია და ვფიქრობ რომ ამ დროს ზოგადად აი როცა ქვეყანას ჭირდება ყოველთვის განისაზღვრება ვინ არის ადამიანი, რას წარმოადგენს, საით არის და ეს ერთ-ერთი დასაფასებელი რამ არის ჩემი აზრით, იმიტომ რომ ჩემთვის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის ევროპული მომავალი და ამ ხარეს ვინც დგას, ის ადამიანები დასაფასებელია. საუკეთესო მომღერალი რო არის ფაქტია. შვენიერი წარმატებებს უსურვებ. მე პირადად ძალიან ხშირად უსმენ ხოლმე ნინო ქათამაძეს, იმიტომ რომ მომწონს მისი თავისუფლება მუსიკაში, გამოხატულება, არ აქვს ჩარჩოები. თუნდაც ლაივ შოუებში არასდროს არ არის ლაივ შოუები ერთმანეთის მსგავსი და აი ყოველთვის განსხვავდება ერთმანეთისგან. ძალიან მომწონს მისი პოზიცია. ქვეყნის მოვლენებთან დაკავშირებით და ნინო ძალიან მაყურებელი სიყვარული ყველაზე მთავარია მაინც ძალიან გასაფრთხილებელია ეს ძალიან გამოკითხვაშიც ბევრმა ადამიანმა აღნიშნა შენი სამოქალაქო პოზიცია და როდის მიხვდი რომ ქვეყანა და მისი ინტერესები უმთავრესია ჩვენი სფეროები არ იკვეთებიან თუ ჩვენ ერთმანეთს პრობლემებს არ უქმნით ამის სათქმელად 2008 წელსში წავედი ჩვენ. შენი კოლეგების ხარდაჭერა გიგზნეა. გამოკითხვაშიც ბევრმა ადამიანმა აღნიშნა შენი სამოქალაქო პოზიცია. და როდის მიხვდი რომ ქვეყანა და მისი ინტერესები უმთავრესია?
და თუნდაც სიმღერა არ არის ყველაზე ნიჭიერი მომღერლის მოვალეობა. ყოველთვის ესე იყო, აი საერთოდ არ არის სწორი დამოკიდებულება, იმიტომ რომ მე ხო არ დავებადე ქვეყანაში, სადაც ადვილად მქონდა არჩევანი საშუალება, რომ მე წავიდოდი ევროპაში თუ ამერიკაში. ჩვენ მაშინაც იყო კორუფცია ზუსტად იმ ქვეყნის მინისტრების და იმ შეზრებული ადამიანების შვილები მიდიოდნენ 90-იან წლებში უცხოეთში სასწავლებლად, რომლებიც დღეს ახლა ჩვენს პოლიტიკაში მოგვევლინენ, ხო? ან მათი შვილები. მე არ მქონდა არანაირი არჩევანი საშუალება. ამ სვამბობ სულ ის რა არჩევანი საშუალებაც მქონდა, მე ჩვენ იქ ძალიან ღირსეულად ვიცხოვრეთ. იმიტომ რომ ერთი სიტყვა არა ქართული არ მიმღერი, არასოდეს არ გადაგვიდგია ნაბიჯი ისეთი კონცერტში მივიღო მონაწილეობა, სადაც ჩვენ არ ვიქნებოდით ქართველები ან საქართველოდან არ ვიქნებოდით საქართველოს წარმომადგენლები. განსაკუთრებით ფილტრავდით, სათფეროდით, არასდროს არ ვღეროდი მაგალითად საახალწლო რაღაცა აი იმ კონცერტებზე, სადაც ყველა ერთად იკრიბებოდნენ, არ ვიღებდით მონაწილეობას რაღაც მუსტივის დაჯილდოებებზე, რომ ჩვენ არ ყოფილიყავით ასოცირებული იმ მუსიკოსებთან, არა იმიტომ რომ რაღაცა რუსოფობი ვარ, არანაირად, უბრალოდ ქართველი საქართველოდან მუსიკოსები ვიყავით და არა და იმ სივრცეში, სადაც ჩვენ მქონდა საშუალება და არ პოლიტიკოსების და ყველანაირი რაღაც პოლიტიკური ელიტის გარეშე. თუმცა თანხა და ის რაღაცეები, რაღაც მოგონილი პრეტენზიები, რაც ჩემს მიმართ აქვს, მხოლოდ იკეთებოდა, სადაც პოლიტიკოსები არიან და მათი პრივატ საღამოები, სადაც ჩვენ არ გქონდა არანაირი შეხება. არასოდეს. და კიდევ ასევით ყველა მთელი მსვენელი დასაწყისში მაგას მომდერა, ჩვენი მოპოვებულია და ჩვენ ამაში პოლიტიკური ფასი გადავიხადეთ. მე დავტოვე ის, რაც ჩაქვენი საკუთარი თავით ხელით და არ დავბრუნდი, კაკე არ დავბრუნდი, არასოდეს არ წოს ვარ ამ ქვეყნიდან. არასოდეს. ერთად ერთი 6 თვე ვიცხოვრე უკრაინაში, როცა ნიკოლას ველოდებოდი, იმიტომ რომ უნდა მეოდ კონცერტები მქონოდა და ფრენები არ შეიძლება. დანარჩენი არასოდეს არ ყოფილა, რომ ჩვენ ვიყავით რაღაცა სხვა ქვეყნიდან. ჩვენ ყოველთვის ჩვენს აფიშას ყოველთვის ეწერეთ ჩვენ როგორც საქართველოდან და 2008 წელიც არისო ისეთი ძალიან სამწუხარო ამბავია, მე საქართველოში ვიყავი, არ წავსულართ არსად. ანუ იმდენი რამეა, რომელიც ძალიან კიდეული ამაზე ალაპარაკი, რომ როდესაც ჩვენ ეს მთელი ასე რთულად გაიარე, გინდა რომ ღირსეულად გაიარო, ალბათ სადღაც შეცდომებიც იყო, იმიტომ რომ ვერ გათვლე ყველაფერს, ხო? მაგრამ როდესაც უნდა უმტკიცო იმ ადამიანებს, რომელსაც არც უნახავს ეს გამოცდილება, არ უნახავს ის, რაც შეიქმნა და რა დაიკარგა, და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს უბრალოდ ვაჭრობის საგანია და მეტი არაფერი რა. ასე რომ 2008 წელშიც მთელი მსოფლიო ესაუბრებოდა რუსეთს და ამიტომ არ აღიქმებოდა ასე თან ვალდებულებებიც იყო. აი ყველა ერთობლიობაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო რაღაცა არასწორია, რამეთ რაღაცა გადაწყვეტილების მიღება და ჩვენ მაშინ აქციებზე წავედით, რომელიც იური შევჩუკმა გააკეთა, რაღაც ძალიან რთული კონცერტი იყო ეს სცენაზე, ვიდეკი და აფხაზები, ჩვენები, ძმები, ოსები, უკრაინელები და რუსები და ძალიან რთული კონცერტები იყო. ეს არისთვის რომ უკან კადრები ყოფილიყო, რომ 2008 წელს ომი საერთოდ რა ომი იყო. ამის სათქმელად 2008 წელში წავედი ჩვენ. და დაცვის გარეშე 37000 კაცი დარბაზში მოგვიხსნეს დაცვა. ანუ ყოველთვის მუსიკა ჩვენ საშუალება იყო ჩვენი იმ ისტორიების მოყოლის იმ ჩვენ პუბლიკასთან, რომელსაც საერთოდ ეთერში არ აჩვენებდნენ, იმიტომ რომ საშინელი პროპაგანდა იყო. შენ ყველა ადამიანი დაიჯერებდა იქაურ პროპაგანდას, იმიტომ რომ მეტი არაფერი არ ხდებოდა არცეთ სატელევიზიო სივრცეში. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ვაპარაკობდით ყველა ტკივილებზე, რაც აქ ხდებოდა. სხვა საშუალებები არისო და ჩვენ ვაკეთებდით ამას, წარმოიდგინეთ, დაიხურა ეს ყველაფერი, აი ყველაფერი დაახურეთ და ანუ პოლიტიკა და პოლიტიკის და ხელოვნების გამიჯნა ერთმანეთისგან რთულია. ყველაზე დიდი პოლიტიკა ხელოვნება, ყველაზე დიდი რესურსია იმისთვის, რომ ელაპარაკო ადამიანებს იმ ტკივილებზე, რასაც პოლიტიკა არ ლაპარაკობს. პოლიტიკოსები ვალდებულები არიან, რომ გლობალურად მოაგვარონ ადამიანების ყოფითი პრობლემები, მაგრამ ხელოვნება არის პოლიტიკური პლატფორმა, სადაც ადამიანები, ხელოვანი ადამიანები სხვა ფორმატში ყვებიან იმ ტკივილებს, რაც პოლიტიკოსებმა ვერ მოაგვარეს. ამიტომ ამის გამიჯვა შეუძლებელია. და ჩვენ ერთგვარ სახალხო პოლიტიკას ვემსახურებოდ. და დღესაც. დღეს ძალიან რთული პერიოდი დგას ჩვენს ქვეყანაში. როგორ უყურებ შენ ამ საკითხს? რა შეიძლება უთხრა მაყურებელს? პირველ რიგში
ძალიან გადვიცდი, თელი არსებით გადვიცდი იმ ეკონომიურ მდგომარეობას, რა დღეშიც ხალხი. Რა რთულად ცხოვრობს განსაკუთრებულად საჭიროების მქონე ადამიანები, ბავშვები. Როგორი მიუწვდომელია მათთვის სწორი მკურნალობა. Განსაკუთრებულად რთულია მოხუცების ბედი, სადაც ვერაცდები სიბერეს, ხო? მოხუცებულთა სახლის ბედი, ბავშვთა სახლების ბედი, იმ ადამიანების, რომლის ხმაც საერთოდ არ ისმის, მათი ბედი მახელობს ძალიან. Потому что чем ირგვლივ ასე ხდება, чем სოფელში ასე ხდება. Მე ვიცნობ მათ კივილებს, მე ვიცნობ მათ გამოუვალ მდგომარეობებს. ვიცნობ ძალიან ბევრ ისტორიას, ყველანაირს. Потому მე ეს მაღელოებს. Და ვეტყოდი, რომ ძალიან ხმამაღალი უნდა ვიყოთ ჩვენი პრობლემებით. ხმამაღლა უნდა მოვითხოვოთ, იმიტომ რომ ჩვენ ეს გვეკუთვნის. Თუ ჩვენ მონაწილე ვართ იმ ბიუჯეტის შევსებაში, მაშინ რატო არ გვაქვს უფლება რომ მოვითხოვოთ იგივე რესურსები, რასაც სახელმწიფო უნდა ქმნიდეს, ის პოლიტიკოსები უნდა ქმნიდნენ. მოვითხოვოთ შემცირონ გადასახადები, მოვითხოვონ დაფასდეს პედაგოგი, მოვითხოვოს დაფასდეს ექიმი, არ ვიცი მეხანძრეები. ისეთი რგოლები უნდა მუშაობდეს გამართულად და ზოგადად ხელოვნება უნდა იყოს ხელოვნება პროფესია. ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან სულია ერის, განსაკუთრებით ქართველი ერის. სოფლიში ყველა მოწინავე სცენა, ყველაზე დიდ სცენებზე ასრულებს კლასიკურ მუსიკაში, ყველაზე დიდ სცენებზე მღერიან ჩვენი ქართველი არტისტები, თამაშობენ, არ ვიცი, ხატრები, ყველაფერში კარგები ვართ. ესე იგი, რას ნიშნავს? თუ ჩვენ კარგი პასუხი არ გვაქვს, ესე იგი, სხვაგან არის პრობლემა. ამიტომ ერთადერთი ხმა თავისუფლებისა ძალიან ხმამაღლა უნდა ისმოდეს იმისთვის, რომ გავაგონო ჩვენი ხმა იმ ორგანოებს, იმ ინსტიტუტებს, რომლებიც ვალდებულები და პასუხისმგებლები არიან ჩვენი უკეთესი ცხოვრების წინაშე. ხლა თვლიე, რომ ცვლილებები აუცილებელია. აუცილებელია ცვლილება. ეს იგივე ისლისთვის. ისლისთვის, განვითარებისთვის, უკეთესი ცხოვრებისთვის, უფრო რთული გამოწვევებია, მაგრამ უფრო უკეთესი შესაძლებლობებია. მე როდესაც უკრაინაში დავდივართ, ჩვენ როდესაც დავდივართ იქ, მე ვარ ამბასადორი ამბროუკენის, სადაც ადამიანებს უკეთებენ და ბავშვებს ამზადებენ პროთეზებს, თავის პროთეზებს. Და იქ ნახეთ უკი, ასე ვთქვათ, ომის დროს როგორ მუშაობს ეს სისტემა. Ანუ მიუხედავად ამ ომისა, პარალელურად ყველაფერს იყენებენ. ან ყველაფერს იყენებენ იმისთვის, რომ პარალელურად ადამიანი იცხოვროს ამ გაუსაზრის მდგომარეობაში და გააგრძელოს რუკოპილი ცხოვრება, რომ ისევ იბრძოლოს უკეთესი ცხოვრებისთვის. ასე რომ ჩვენ ყველანაირი მაგალითი გვაქვს, ყველაფრის მაგალითი გვაქვს და ამ მაგალითებზე უნდა ველაპარაკოთ იმისთვის, რომ დავიჯეროთ კიდევ ერთხელ, აღიაროთ ჩვენ თავში საუკეთესო თვისებები. ბევრი შვილი ახსენე, აი. ხო, რა კარგი იყოლებოდა დიდი სიამოვნებით. ბევრი ნიკოლოზის ნაირი არის ჩვეულებრივია, დედობარი არის ჩვეულებრივი. დედობაც და რთულია დედობა ძალიან. როგორი დედა ხარ? ამ როგორ ჩემი შვილი ამბობს, კარგი. თუმცა სულ სადღაც ხარ, ხო, სულ სადღაც. მაგრამ ნიკოლოზის დავყვება ხოლმე სადღაც. მაგრამ ძნელია, იმიტომ რომ რაც გარემოა, შვილს ასწავლი იმას, რომ ენდოს სამყაროს, გაეხსნას, მიხვდეს რისი კაცმა შეუძლია და ამ დროს ეუბნები, რომ იმას არ დაელაპარაკო, მანქანაში არ ჩასდე, არ ენდო ავტობუსიდან. ან ამ ყველაფერში ფილოსოფიურად აუხსნა რაღაცა მოზარდ გარდატეხის ასაკში მყოფ შვილიკოს ძალიან ძნელია. თან გინდა რომ იყოს კეთილი, ღია, არაჩვეულებრივი, დახმარების იმპულსი, ყველაფერი ქონდეს და თან ოღონდ გეშინია ყველაფერი. ხო და ამიტომ იმისთვის რა თვითონ არის, თვითონ არაჩვეულებრივი. ძალიან საყვარელია ძალი. მას უნდა რომ იყოს ექიმი. მამას დაყვება
ნახულობს, მეცადინეობს, ესეებს წერს, მაგრამ პარალელურად უკრავს დრამზე, ასე რომ ნახოთ რა იქნება. ორივეს გვეყოლა. დედა გადაძლებს თუ მამა? არა, ტყუპებია და შეიძლება კარგი დრამერი ექიმი იყოს, ნახოთ. ნახოთ რა იქნება. ეხლა მითხარი, რომ ბევრ შვილზე ოცნებობდი. ამ ოცნების გამოძახილი ხომ არ არის ის ფონდი, რომელიც გაქვს? არა, ესეც არა. მეტა არ ყოფილიყო საჭირო ეს ფონდი საერთოდ. ეს ფონდი შეიქმნა საქართველოში მყოფი უკრაინელი ბავშვებისთვის და არა მარტო, იმიტომ რომ ქართველი ბავშვებიც ყავს, იმიტომ რომ შერეული ბავშვები არიან, რაც დედა ყავს უკრაინელი და მამა ქართველი ამ პირიქით და თან განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებიც ყავს ყველაზე ჩვენთან და ორ წელზე მეტია, უკვე სამი წლის გახდება თებერვალში. ეს ფონდი სამწუხაროდ ახლა გაჩერებული გვაქვს, უნდა დაველოდოთ დასტაბილურებას, იმიტომ რომ ჩვენ არ ვითანხმებით რუსულ კანონს. და სადღაც, როდესაც შეფასება გავაკეთეთ, სადღაც 1000-მდე ბავშვმა მიიღო ჩვენგან, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა. მათთვის მშობლებმა ძალიან ბევრი რამე გავაკეთეთ, მათთვის სერიოზული შედეგები გვაქვს და ამისთვის განსაკუთრებულ მადლობას უხდი ღია საზოგადოებას, რომელიც მხარში გვედგა ამ მთელი წლების მანძილზე. მადლობა მათ. შენ თვითო როგორი მეგობარი ხარ? მე როგორი მეგობარი ვარ? არ ვიცი, ალბათ ცუდიც არა. მაგრამ კრიტიკულიც. რაღაცა ხომ უნდა ვთქვა. კრიტიკული. არ ვიცი, ალბათ კარგი. მეგობარი კარგი უნდა იყოს. რას შეუძლია გული გატკინოს? ადვილად ვტკივა გული. კე, ადვილად, ყველაფერზე გული ვტკივა. მე ყველაფერზე პრაქტიკები, იმიტომ რომ აი რაღაცას რო ხედავ, ну, რანაირად შეიძლება, ხო, რაღაცა ჯიპები დარბოდენ რაღაცა იმ განსაკუთრებულ ხაზზე ადამიანები, რომელსაც ხედავ, რომ პატარა ბავშვი უზის და ამ დროს ადამიანები 3 საათით განენ საცობში, ხო? ანუ ყველანაირ უსამართლობა ნერვებს მიშლის, აი ყველანაირ. როდესაც ხუცები მამაკაცებს განსაკუთრებით, როცა ქეკავენ ნაგავს, იქ ოჰ, იქ არ შემიძლია. იქ მერევა ყველაფერი. რა არის ის, რასაც ადამიანებთან ურთიერთობაში განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს? ერთგულებას. პრინციპში, აი, რაც უფრო დრო გადის, არანაირ გრძნობას არ მინდა რომ ეკუთვნოთ. არაფერს არ მინდა რომ ეკუთვნოთ, იმიტომ რომ მინდა რომ გავთავისუფლდე საკუთარი თავისკენ. რასაც შევხედავ ყველაფერი მავსებს. ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ყოველ წამ შეიძლება სისუსტე გამოვავლინოთ და რა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მუსიკასთან მქონდეს ახლა ურთიერთობა, ხო? აი რაც აი ჰარმონიაში იყო და ახლა შემოვიდეს მუსიკა, ჩვენ სხვა კონცერტზე ვილაპარაკებით, ხო? ხელოვნებასთან წავიდეთ ცოხიშვილების კონცერტზე. არჩეულებრივი კლუბებია, მოუსმინოთ ჯაზს, მოუსმინოთ პროტესტულ ესეთ ძიმეროგს, იმიტომ რომ მიხვდეთ რისი გამოხატვა უნდა. აი ყველაფერი ნახოთ სხვადასხვანაირი, რომ მიხვდეთ ადამიანები საერთოდ რისგან შედგება. ნაკლები ეგოიზმი კარგია ცხოვრებაში. ცხოვრებაში მიღებული რომელიმე აი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება გინანია? კი, რამდენიც კი. სინანული ძალიან სევდიანი და განსაკუთრებული გრძნობაა, როცა რაღაცა ციგნივითა, საინტერესო ციგნივითა გადაფურცლავ კიდე რაღაცა აღმოაჩენ შემდეგ. და ყოფილა შემთხვევა, რომ აი რაღაცა კატეგორიულად არ მოგეწონა, მაგრამ ახლობელი ადამიანის ხათრით გაჩუმებს. კი, რა თქმა უნდა, რა კომპრომისები ამ საძმოკაცოში, რა თქმა უნდა. მაგრამ ბოლომდე ვერ მომიჩმენია და ბოლოს მაინც გიწკი. ეგ და ძალიან ფეთქებადი ვარ, აი ამ წუთას შეიძლება და ლომი ვარ და ხმაის მის დიჭები. ნინო, ახლა რომ არ გაქვს კონცერტებზე მიწვევები? ტკივა გოლე. შენი კოლეგების ხარდაჭერა გიგზნეა? არა, არანაირად. არ წყის? კი, როგორ არ წყის? მე ის კი არ წყის, მე რომ მე რა. ჩვენ ხო ძირითადად მაინც არსად არ ხვდებით ხოლმე ერთმანეთს, განსაკუთრებით შეიძლება ახალ წელზე ვიღაცას. არა, ეგ არ წყის. დამოკიდებულებას გული. მე წყის ხარ რამე რომ რატომ მათ არ აქვთ იმის პასუხისგებლობა, რომ სცენიდან მოუწოდო ადამიანებს, რომ მიცე ამა თუ იმ პოლიტიკოს ხმა ელი ან პოლიტიკურ პარტიას და ეს შეფუთო ის, რომ ვითომ ამის ქალაქობა, იმის ქალაქობა და თქვა, რომ
გადამხდელების თანხით ჰონორარები, ეს ყოველთ მეუღებელია, ესე იგი როგორც მინიმუმ ეს მუსიკოსები უნდა გრძნობდნენ იმ პასუხისგებლობას, რაც ამ ქვეყანაში ხდება. იმ ბავშვების, შეერი ბავშვების წინაშე პასუხისგებლები არიან. წარმოგიდგენია 38% ბავშვს სკოლაში საჭოლის საერთოდ არ უჭამენ. თქვენ წარმოგიდგენიათ ხო? აი დილიდან სამსახურში რო ხარ 4 საათამდე რო შეიძლება სახლში რომ მიხვალ და არაფერი არ დაგხვდეს. ბავშვი, რომელსაც ჭირდება ყველაფერი იმისთვის რომ განვეგაიზარდოს, განჯამრთელი ხო? ხო და აი ეს პასუხისგებლობა აიღონ და ვისაც უნდა იმ პოლიტიკურ პარტიას მიეკეთო. ჯერთი უხერხულია. უხერხულია პოლიტიკურ კონცერტებს სიარული, აი უხერხული. მე არასოდეს არ მოგვარ. არცერთ არჩევნებზე არ მოგვარ. არასოდეს. არა იმიტომ რომ განსაკუთრებული ვარ, საერთოდ არ ვარ განსაკუთრებული. მე ხომ ხედავთ ამ პოლიტიკური ასე ვთქვათ ვითარების მონაწილე ვარ, მსხვერპლად რომ ვინ არ აქვს ამას მნიშვნელობა. რაც ჩვენს ირგვლივ ხდება, ზუსტად იმ ქვეყანაში ვცხოვრობ მეც. მაგრამ ეს ძალიან უხერხული. ძალიან. არც წინა ხელისუფლების. არასოდეს. წინა ხელისუფლების დროს მე ვიმღერა ერთხელ, როდესაც ბაიდენი იყო ჩამოსული, ერთხელ როდესაც მონაკოს პრინცი იყო ჩამოსული და სხვა მხოლოდ ცალო კონცერტები მქონდა. მე ჩემი ცხოვრება მქონდა. ჩემი საგასტროლო ცხოვრება მქონდა და ჩემი სცენა მაქვს. ჩვენ რა საერთო უნდა გქონდეს? იმაც პოლიტიკოსებს თავის ცხოვრება აქვს, მე ჩემი ცხოვრება მაქვს. ანუ ჩვენი სფეროები არ იკვეთებიან ერთად. თუ ჩვენ ერთმანეთს პრობლემებს არ უქმნით. ეს ძალიან უხერხულია. უკვე დროა 21 საუკუნეა, რომ ჩვენ ეს პასუხისგებლობები თუ ავიღებთ საკუთარ თავზე, კი ბატონო, კეთილი. მაგრამ თუ არა, ეხა მარტო სიმღერა და პოლიტიკა არაფერ შოში არ არის, მაგრამ გაუმარჯოს დამოუკიდებელ საბჭოთა კავშირს, ეხა ეგრე არ არის რა. ეს ძალიან რთული, უხერხული. ნინო, ყველაზე კარგად საგრძნობ თავს. ჩემ სცენაზე, სახლში, დედიკოსთან. მე ხარეთ мама აღარ ამყავს. სოფელში. აუ, სოფელში. ძალიან მო. ციცინათელები. ჩემ სოფელში. მომავალი როგორ წარმოგიდგენია? ასაკში მყოფი ნინო სცენაზე თუ? აა, ასაკი არ არსებობს, რა საპარაკოთ. წლების წლების. მე ბოლო კონცერტი უნდა ვიმღერო 97 წლის ასაკში და მანამდე აუ, იმდენი რამ მინდა. იმდენი რამის გაკეთება მინდა, რას ამბობ? სად არის მაგისტრო? ასაკზე ფიქრის. ამას ხტუნვას ვერ შევძლებ, ორკესტრამ ვიმღერებ. ორკესტრამ ვერ შევძლებ, გუნდთან ვიმღერებ. 10 სიმღერას ვერ შევძლებ, 3 სიმღერას ვიმღერებ. რა ფიზიკა სადაც გამომყვება. ცხოვრება ძალიან ამაზე და საერთოდ. ეს არის შენი ხასიათი. ზღვაც, თაც, ხეც, ბალახიც ყველაფერი შეხელშია. ცხოვრებაში გაგიმართლა? მე ვფიქრობ, რომ ბუნება მიმიღო. ეგ თავია. რა სამყაროს სტიქიებს როცა გრძნობ, ვფიქრობ, რომ განვითარების ტემპიც არ დაიგვიანებს, ასე რომ ძალიან ბევრი რამე მაინტერესებს და წინ დიდი ცხოვრება. ძალიან თბილი ადამიანი ხარ და საოცარ სიყვარულს გასწემ. ესე გრძნობ მე. თავიდან რო იწყებდი ცხოვრებას რამე შეცვლი? რა თქმა უნდა, სხვა ცხოვრებას ვიღერებ, თუ მეცოდინებოდა რა ცხოვრება, ნაცხოვრები მაქვს. ეგ თავიდან უნდა ვიცხოვრე. მეორე ძალიან ბევრს ვეკოლეგნებდი, ძალიან ბევრს. დავაშავებდი ძალიან ბევრს. გავაფრენდი რა ვიცი რაღაცა ხეცი და სადღაც რომ მიდიხარ მეგობრებთან ერთად დროს ატარებლად და იქ ვინმე ძალიან რო დათურება ის გახსოვს მე 10 წლის შემდეგ ხო და ამიტომ ჩემი ცხოვრება ცოტა უფრო მხიარული რო იყო იმიტომ რომ სულ საქმიანი ვიყავი აი მართლა გეუბნებით აი დედამიწა შემოვლილი მაქვს არ ვიცი რამდენჯერ და ქალაქებში არა ვარ ნამყოფი იმიტომ რომ დარბაზი ხო გესმით რაც არის აეროპორტი რაღაც ერთი იაპონიაში ვარ ნამყოფი და ტაილანდში ნუ სადღაც მოდელი მე ქვეყანაში კიდევ თორე ისე რომ სადღაც წავედი და ვისვენე ეგ სულ მუშაობდი სულ მთელი ცხოვრება ძალიან ბევრი რამის ნახვა მინდა განსაკუთრებით 80 წლის შემდეგ
Ferrari, Damstari, Mohutsevi, the chats will be. Rat or Shale, but Trenma, Dede, Mamma, Mother Baby, I rat or Shale. Amito, Trenna said it's horrible on the train of a show crunet. Chon head of Tamshas as the bobs, Trent to spoil a caricia, tres. There is Atomianabis Halkis Damsa Horeba, Imahogas de Bistamsa Horeba, means at opera, Atrena, as they said, really horror. The Didi Shansi, what cargo, Maurice? Then, in stories, which is a train, so I moved it to my machine, Harrier, which is acid, less control. How you go, said Rabbit Seven, Tris Hocht, he gone be in room. What train is Shane Archonit, Roman Harris, Kinda, Shane is horrible, can we tell this that Zust at you must me the Transia Damoki W Tito, Trentagazia Damoki W Destit Pasukus Cable? The Bullus. Shane is horrible with Tower Yambavi. Chemits horribis tauri ambavi aris rom chems irguli qual adamianeb vinsari an musikosebtan mescenaze var 20 tseli chems stilistan var 23 tseli chems meoglestan tskhorob 18 tseli mshoblebtan mitskhorob kholot 17 tseli chem shultan ertas tskhorob 16 tseli chem tskhorobis tauri ambavi ari ertkuleb tavidan bol Sad მოხდები წინ რა იქნება ან განვიცხოვრებას კიდევ როგორ გადავაფასებ იმიტომ რომ მე ბოლომდე არ ვიცი არც ვიცნობდი საკუთარ თავს პანდემიამდე გულწრფელად გეტყვი შეცნობის დროც კი არ მქონია სულ შეცნობების ხარჯზე ვწავლობდი საკუთარ თავს იმიტომ რომ წარმატებას ვერც აღვიქვავდი რა იყო და დღემდე ვერ ხვდები ამას წარმატება რა არის იმიტომ რომ რაც რა მიზნებიც მაქვს ის უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის ვიდრე ის რაც ქავიარე. ამიტომ ბევრი რამე ახალი მჭირდება მიზნის მისაღწევად, ახლის შექმნა და გაკეთება. ამიტომ წარსული არ გამომადგება ამისთვის. და მთავარი ამბავი არის რომ გაუძლო არ დავკარგო საკუთარი თავი საკუთარ თავში და მოვიპოვო ისევ საკუთარი თავი ესეთი უკეთესი ვერსიით, როგორც მომინდა. წარმატებას გისურვებ მაგყოლაში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ადამიანი ხარ, მართლა და ძალიან დიდ სიტყვას და სიყვარულს ასხივებ. მადლობა დღევანდელი ინტერვიუსთვის და საინტერესო მომავალს გისურვებ. მადლობა. ერთად. ევროპულ საქართველოში გეცხოვროს, რაც თავარია. გვეცხოვროს. მაყურებელს კი ვეთყვი რომ ეს იყო გადაცემა პირველი სტუდია. ჩვენი სტუმარი იყო ნინო ქათამაძე და მე ერთი კვირით გემშვიდობებით. ბედნიერად. მადლობა.